გალმეკელი იწებს მასპინძელთა პირველ იერის. ომრი კასპი დატოვეს ასრულზე. ჩაჩა ომრი, ოჩა, კარგი ბიჭი. კარგი პასი ელიაჰუ. შევიდა ელიაჰუ და ჩავარდა და პლუს ამას ჯარიმა. ლუკაშოვი შეატარეს ძალიან მარტივად, ვერ ისარგებლა ამით, მაგრამ ფარზე ნახეთ რა ხდება. სამწამიანში ნუ დომინირებს უკვე კრავცოვი. კასპი, მეკელი, ელიაჰუ. არა, კადირი ახედა ნაკლება საფრიბატოა, აი მეკელი. შეიძლება მარჯვენა მხრიდან უკარს ხოლმე მას შესვლები. კარგი პასი, ბრავო! ოჩა, 11-6. წინვალე გადაცემა გამეკელის მხრიდან და ისრაელი ნამდვილად არაპირებს ამ თამაშის აგებას, როგორც ხედავთ, ჩვენურად გამოიყურებიან. იმედია ასე გააგზელებენ სამიანი. ჩავარდა, ჩავარდა. აა, არა. მგონი ორიანი მიცა? კი, ორიანი მიცა. ტრაფიშეტელი ელიაჰუ, ბრავო! არის. აი ტრაფიშეტელები არის ისრაელის პლუსი, რაც კარგად უნდა გამოიყენო მათ. ტიმორი კვლავ. ადირმა დააყენა ბლოკი სამიანი ჩაატო ტიმორმა. ოჩა ბარ ტიმორი ოჩა. დატოვეს ახლა მარტო ტიმორი. კადირმა კარგი ბლოკი დააყენა და ხუთი ქულა ისევ სხვაობა. ტიმორი არა. 11 პასი იყო ახლა. ეს აკვე 11 იყო. ტიმორს ასროლი ქონდა ის ბურთი და არის რა და სრაფო შეტევაში მიიღებენ ახლა ორ ქულას. მასპინძლები 16-15 ანგარიში. ბაბროვი. ასე სამ პერიმეტრზე და კიდევ ერთი ზუსტი სამფულიანი. ონიევმა ჩააგდო ეს სამფულიანი. ისევ ლიპოვი. ეხა ჩააკაუვი და უკრაინელებს სამიანები, ალბათ გაიყვანენ, მაგრამ ლიპოვი დაყიდა და ალეუკი. დაცვაში ხომ წინავენ. გასაგები არო ეხა მოტივაცია არ აქვს, მაგრამ სამარცხინო წაგება არ ვიცი. ტიმორი, კასპი, ელიაჰუ, უსტაზვანოვი ეთამაშება მას. პლინი და ჩააგდოს. ჩააგდო სამიანი პლინი. ლიპოვი და დარჩათ ახლა ლუკაშოვი კუთხეში და ჩააგდეს. ზოლა ისევ ოტვერჩენკო მიიღო ეს ჩავარდა. 63-34, 29 ქულა სხვაობა. უსტავოიმ ბლოკი დააყენა, ისევ ოტვერჩენკო რთული ბურთი გაუშვა, არ ჩავარდა, თუმცა პორნიენკო რა კარგია ნახეთ მოხსნაზე დაამატა. და უმარტივესი ორი ქულა. ვერ გავდივარ ჯგუფიდან. ბიჭებმა ყველაფერი დადეს მართლაც, განსაკუთრებით ახლა ბოლო თამაში იმის წინაც. ისრაელი დავამარცხეთ პირველი მატჩის ისტორიული მოგება დაუვიწყარი იყო მართლაც. ოჰაიონი. ბლეიზერი სამფულიანი ჩააგდეს. სტატისტიკას რომ გადავავლოთ თვალი, 17 ქულით კრავსოვი არის ყველაზე შედეგიანი, პლუს 7 მოხსნაც აქვს მას, აქედან 5 შეტევაში, ამასობაში ჩავარდა სამიანი, ოჰაიონმა ჩააგდო. ხლა უკვე სოფლიო საკვალიფიკაციო ეტაპი დაიწყება მალე და აქ უნდა ვიყო ჩაღოთ, უნდა ვცადოთ. სოფლიო ჩემპიონატზე გასვლა. რა თქმა უნდა ძალიან დაგვაკლდა ვიქტორ სანიკიძე, ძალიან დაგვაკლდა ბექაბურჯანაძე, ძალიან დაგვაკლდა გიორგი სიმცაძე, რომელმაც პირველივე თამაში პრავა მიიღო და იმის მერე ძალიან სერიოზული პრავი თამაშობდა, თუმცა მაინც ფაქტია რომ ვერ გავედი პლეიოფში.